მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ პროგნოზი, ერთი დღის პროგნოზი ლენორმანის ორაკულისაგან. მოდით ნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ხვალინდელ დღეზე. ლენორმანს ნახოთ აბა. ნახოთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო გაშლები, ტაროს საჯარო ასეთი გაშლები. მიღებული ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული და შეიარაღებული ამავე დროს. ძალიან ხშირად ტაროსგან ვიგებთ ინფორმაციას, რასაც ჩვენ ვერ ვგუზნოთ, ჩვენ არ ვიცით წინასთან ხომ გესმით? და ტაროსგან ვიგებთ ინფორმაციას და ეს ინფორმაცია ჩვენ გვაფრთხილებს. აბა ნახოთ, როგორ ხედავს ორაკულის აი ეს დასტა, როგორ ხედავს ლენორმანის დასტა ხვალინდელ დღეს. ზოგადად თქვენთვის ეს არის საზოგადო ზოგადი გაშლა და გარანტიას არ ვიძლევი და ვერ ვიძლევი, რა თქმა უნდა, რომ ყოველ თქვენთაგანზე ახდება ეს ინფორმაცია. მაგრამ დიდი ალბათობით, ვინც აირჩევს ამ ვიდეოს, რამდენადაც ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით, ვინც აირჩევს ამ ვიდეოს, აი ამ კონკრეტული დასათაურებით, დიდი ალბათობით არის მისი. ზათხართ ნებისმიერი ინფორმაციისთვის. აბა ვნახოთ, რა ინფორმაციას გიმზადებთ ხვალინდელი დღისთვის. ლენორმანის ორაკული. არც ერთმა ინფორმაციამ არ შეგაჩინოთ, რამდენადაც თქვენ იქნებით გაფრთხილებული ხვალინდელი დღისთვის. აბა ვნახოთ. ხვალინდელი დღის პროგნოზი. მშვიდობიანი. უბრალოდ რა იქნება, იცით? აი რაღაცა ბევრი ლაპარაკი იქნება. ბევრი ლაპარაკი, ბევრი მითქმა, მოთქმა, შეიძლება კამათიც იყოს ხვალინდელ დღეს. რაღაც საკითხზე, რაღაცა თემაზე. აბა ვნახოთ. როგორი იქნება ხვალინდელი დღის მოსაუბნელი, აი სიტუაციები, რა სიტუაცია მოდის თქვენკენ, რა პოზიტივი, რა ნეგატივი. აბა ვნახოთ. ვნახოთ, როგორ ხედავს ხვალინდელ დღეს თქვენთვის. რა პოზიტივი გიახლოვდებათ, რა სიკეთე გიახლოვდებათ. აბა ვნახოთ, რა სიკეთე გიახლოვდებათ ჩემო კარგო. აი ნახეთ, ხვალინდელ დღეს. ხვალინდელ დღეს თქვენ გრძნობთ რაღაც თავს ძალიან გახარებულად, ძალიან ბედნიერად. მოდით ნახოთ, რა იქნება ამისი მიზეზი. ნახოთ, რა იქნება ამის მიზეზი. თქვენი სიხარულის მიზეზი. სავარაუდოდ რაღაცა თავდება ხვალ. რაღაცა თავდება, რაც თქვენ ძალიან აი დარდი ქონდათ, იცით? აი რაღაცა მთავრდება, რაც დარდად გაწვათ გულზე. შეიძლება ითქვას, თქვენ ცხოვრებაში რაღაც დაბრკოლება იყო, თქვენი წინსვლაში გიშლიდათ ხელს და ხვალინდელ დღეს აი ამ ყველაფერს რო იტყვიან, ზეიმობთ, რომ რაღაცა დამთავრდება, აი ეს მძიმე, რაღაცა ნეგატიური. აი ისევ საუბარი ამოვიდა. ისევ საუბარი ამოვიდა აი ამ თემაზე. ხომ გესმით? აი რაღაცა პრობლემატური დამთავრდება ხვალ. რაღაცას დაესმევა წერტილი და ამოისუნთქავთ შვებით. თქვენი სიხარული ჩანს. აი ნახეთ. აი აქაც
პატარა ცუგა თქვენთან და ესეც რაღაც მეგობრები გიდგანან გვერდით. მეგობრების წრე. კარგად გრძნობთ ამ მეგობრებთან თქვენ თავს. მათი თანადგომით თქვენ ხართ ძალიან გაძლიერებული, ძალიან კარგად. იცით, ეს ახალი ამბავი სავარაუდოდ იქნება უფრო წერილობითი, რაღაცა მესიჯით, შეიძლება ზარიც, მობილური ზარით, ან შეიძლება სოციალურ ქსელებში იყოს რაღაც ინფორმაცია მოგივიდეთ. არის კიდევ ესეთი ვარიანტი, რომ რაღაც აი გამგზავრებას ელოდებით, მაგალითად გამგზავრებისთვის რაღაცა საბუთის გაკეთებას. და აი რაღაც ახალი ამბავი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ ცხოვრებაში. რომ გესმით, ძალიან მნიშვნელოვანი, თითქოს იწყება თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი. აი ეს განაპირობებს, ეს ხვალინდელი, ეს ახალი ამბავი თქვენ ცხოვრებაში განაპირობებს ახალი ეტაპის დაწყებას თქვენ ცხოვრებაში. ბედნიერი რაღაცა ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში. და ეს მჟღავნდება ხვალინდელ დღეს. თქვენი სიხარული ჩანს, თქვენი ბედნიერება ჩანს. აბა ვნახოთ ხვალინდელ დღეს. კიდევ რა შეიძლება? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ორაკული. მაგალითად აი დღის პირველ ნახევარს. დღის პირველ ნახევარში რა შეიძლება მოხდეს? რას ელოდებით? აბა დღის პირველ ნახევარში რას ელოდებით? აბა ვნახოთ, რა იქნება ის სიტუაცია, ის მოვლენა, ის რაღაცა საქმე. დღის პირველ ნახევარში რასაც ელოდებით? ხვალ დილით. პიროვნება, გავლენიანი პიროვნება. რაღაცა სიძლიერეს იგრძნობთ, რაღაცა სიძლიერე, რაღაცა თანადგომა, გავლენიანი პიროვნების თან პიროვნების გვერდით დგომა და თქვენ ხართ ამ პიროვნებით გაძლიერებული. შეიძლება ითქვას ეს პირველი პასუხის გაგრძელება ხვალინდელ დღეზე. როგორ გიდგათ აბა ეს პიროვნება გვერდით? აი ნახეთ, როგორ გაძლიერებთ ეს პიროვნება. აი როგორ გაძლიერებთ, ნახეთ, გვერდში გიდგათ ხვალინდელ დღეს. ხვალინდელი დღე რაღაცა გარდამტეხი პერი, რაღაც გარდამტეხი დღე იქნება, იცით, რაღაცა ძველსა და ახალ პერიოდებს შორის რაღაცა გაირკვევა ხვალ. მოდით აბა ხომ არ ეხება შემთხვევით ეს თქვენს პირად საკითხებს. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს, როგორ ხედავს ორაკული თქვენს პირად საკითხებს და როგორ ჩანს ხვალინდელი დღიდან, ხვალინდელ დღეს, აი რა მოხდება თქვენს ურთიერთობაში. აბა ვნახოთ, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან რა მოხდება, რა ურთიერთობა იქნება, რა დიალოგი იქნება და როგორ ხედავს ამას ორაკული. ვნახოთ აბა, ხვალ თქვენი შეხვედრა თქვენს პარტნიორთან, თქვენს შეყვარებულთან. ვნახოთ აბა, წარმატებული კარტია და ბედნიერების მომტანი კარტია. აბა ვნახოთ შემდეგ. აი ნახეთ, ნახეთ ხვალინდელი დღე კიდევ და კიდევ აგრძელებს იგივე ბედნიერების თემატიკას. უკვე მე რამდენად ამოვიღე კომბინაციები და ერთმანეთზე უკეთესია ხვალინდელი დღე. დაიმახსოვრეთ, რაღაცა ახალს გაიგებთ, რაღაცა ახალი, წარმატებული, რაღაცა გზები გაიხსნება წარმატების, ბედნიერების. ოქროს გასაღები არის თქვენი წარმატების და ბედნიერების ნიშანი. აქაც თქვენი კმაყოფილება, ჰარმონიზაცია თქვენი ცხოვრების. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ ეს ორი არკანი და ვინც არ იცის თუ პერიოდულად რატომ გთავაზობთ ხოლმე ამ იღბლიან არკანებს. თითოეული არკანი შეიცავს უნიკალურ ინფორმაციას. თქვენ აი ამ კომბინაციების დასკრინვით და შენახვით, ესე იგი ამ არკანებს აძლევთ საშუალებას, რომ თქვენ ცხოვრებაზე იმუშავონ. ხომ გესმით? აი ამ ინფორმაციით. რა ინფორმაციაც არის აი ამ არკანებზე. დაუშვათ, თუ ჩაკეტილობაა თქვენ ცხოვრებაში და დაბრკოლება და ვერ ვითარდება რაღაცა პროცესი თქვენ ცხოვრებაში, მაშინ ეს არკანები დააჩქარებენ ამ პროცესებს. ხომ გესმით? დააჩქარებენ და უფრო მეტი პოზიტივი შემოვა თქვენ ცხოვრებაში.
შემდეგ ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ახლა ორაკულს ასეთი შეკითხვა: ხვალინდელი დღე. ხვალინდელი დღე და ძველი ნაცნობობა თქვენს აი თქვენს პარტნიორთან, თქვენი ურთიერთობის გაგრძელება, თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას როგორ ხედავს ხვალინდელ დღეს, აბა ვნახოთ. ვენსა და თქვენ საფიქრებულ პიროვნებას შორის ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას როგორ ხედავს ორაკული? როგორ ხედავს? აბა ვნახოთ, რა პასუხი აქვს. ნახეთ. შვენიერი. ჯანსაღი ურთიერთობა. ჯანსაღი, ჯანმრთელი ურთიერთობა. აი და ისე ამოხედით თქვენ. სასწაული არ არის? აი ნახეთ. თქვენ ბედნიერი ამ ურთიერთობაში, გაძლიერებული. კარგი ურთიერთობა, კარგი ჰარმონიზირებული ურთიერთობა ადამიანს აძლიერებს სულიერად, გესმით, მხნეობას მატებს, უფრო მეტად ხალისიანად არის სამუშაოში, სახლში, შინ, გარეთ, ადამიანებთან უფრო მეტი პოზიტივი აქვს, პოზიტიურად იქცევა, როცა პირადი საკითხები აქვს მას მოგვარებული და ბედნიერი როცა არის. გესმით, ეს ყველაფერზე აისახება ქალის ხასიათზე, მის პროდუქტიულობაზე. ვნახოთ აბა, ჩაფიქრებული პიროვნება ხვალ რა სიურპრიზს მოგიმზადებთ, თუ ხედავს ასეთ რამეს ორაკული? აბა ვნახოთ. სიურპრიზი, რომელიც გელოდებათ ხვალ. როგორ ხედავს ორაკული, თუ არის ასეთი რამე შესაძლებელი? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ხვალინდელი დღე და ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან სიურპრიზი? აბა ვნახოთ, ჩაფიქრებული პიროვნების მხრიდან სიურპრიზი. ვნახოთ აბა. სიურპრიზი. სამწუხაროდ სიურპრიზი არ იქნება ხვალ. რაც შეეხება სიურპრიზს, ჩვეულებრივი დღე იქნება უფრო პოზიტიური. აი და ამოვიდა თქვენი პიროვნებაც. თქვენი პიროვნებაც ამოვიდა. სიურპრიზთან დაკავშირებით, რა გითხრათ, სიურპრიზი არ ჩანს ისეთი ამ პიროვნების მხრიდან. მოდით აბა, როგორ გიდგათ ეს პიროვნება თქვენ? ნახოთ. როგორ გიდგათ, როგორ დგას თქვენს გვერდით? აი, თქვენს გვერდით როგორ დგას, ნახეთ. აი, როგორი ძლიერი. გაძლიერებთ თქვენ ეს პიროვნება, ჩემო კარგო, გაძლიერებთ. არის საყრდენია თქვენთვის ეს პიროვნება? და რამდენად ჩანს თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა? მოდით აბა, ხვალინდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავს ორაკული? ვნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენი და ჩაფიქრებული პიროვნების ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას? როგორ ხედავს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას? როგორ ხედავს? ნახეთ. აი, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, ჩემო კარგო, თქვენთვის. ნახეთ, როგორი შეგიძლიათ დაასკრინოთ, შეინახოთ თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით. ეს ნამდვილად საჩუქარია პირდაპირ ხვალინდელი დღისთვის. იღბლიანი არკანი. აბა ვნახოთ, როგორი გრძნობთ ხვალ თავს თქვენ ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. აბა ვნახოთ, როგორი გრძნობთ თავს. ნახოთ, როგორი გრძნობთ თავს. ნახეთ, ბედნიერად. აი, აბა ნახოთ კიდევ. აი ნახეთ, შესანიშნავი. შეიძლება აი სადმე გაისერნოთ. აი ხვალინდელი დღე იქნება შეუდარებლად ბედნიერი თქვენთვის. აი სასწაულად ბედნიერი იქნება თქვენთვის ხვალინდელი დღე. აი ნახეთ. ნახეთ. დასკრინეთ ეს იღბლიანი არკანების კომბინაცია, დასკრინეთ და შეინახეთ ამასთან დაკავშირებით, რომ აი ამ ძვირფასმა ინფორმაციამ იმუშაოს თქვენს პირად საკითხებში, თქვენს პირად ურთიერთობაში, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან.
რომ გაძლიერდეს თქვენი ურთიერთობა, გამყარდეს. და ახლა შევეკითხოთ, მოდით ზოგადად ხვალინდელი დღე. ზოგადად ხვალინდელი დღე რამდენად პოზიტიური იქნება თქვენთან მიმართებაში. ნახოთ აბა, რამდენად პოზიტიური იქნება თქვენთან მიმართებაში ხვალინდელი დღე. ხვალინდელი დღე. ნახოთ აბა, ამას რისი თქმა უნდა. ხვალინდელი დღე. ხვალინდელ დღეს შეყავხართ თქვენ, აი არ ვიცი, სასწაულად დიდ წარმატებულ პალასაზე გადიხართ. პალასან ქართულად, აი ველი, ენერგოინფორმაციული ველი. წარმატებული ენერგოინფორმაციული ველი იწყება თქვენ ცხოვრებაში. აი ნახეთ. აი ნახეთ, ხვალინდელი დღიდან იწყება. შედიხართ აი ამ წარმატებაში. ეს აუცილებლად უნდა დასკრინოთ და შეინახოთ, შემოკარგო რომ იმუშაოს აი ამ იულიანი არკანების ინფორმაცია. თქვენთან მიმართებაში. ხო, აი ესეთი იყო ხვალინდელი დღის პროგნოზი, რომელიც მოგვაწოდა ლენორმანის დასტა. მოიწონეთ ვიდეო, ქვემოთ და ლაიქეთ. თქვენს მადლიერებას დიდი მნიშვნელობა აქვს ტაროსთვის, ჩემთვის, თქვენთვის და ზოგადად ტაროს არხისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ გამოგცეთ აი ესეთი ექსპრეს ინფორმაციები ერთი დღის პროგნოზით, ორი დღის, ერთი თვის, ერთი წლის და ასე შემდეგ. შეიარაღდით ინფორმაციით. ეს ნიშნავს, რომ თქვენ უფრო ფრთხილად იქნებით, უფრო გონივრულად იქნებით, უფრო გონივრულად გადადგავთ ნაბიჯებს ამა თუ იმ საკითხში. შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებს, ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში მომწერეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი, გავშალოთ თქვენთვის პირადად პერსონალურად თქვენთვის ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან პასუხებს. აი ესე მუშაობს ტარო ჩვენთან მიმართებაში, ასე გვეხმარება ყოველდღიურად. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, იღბალი, ორმხრივი სიყვარული, წარმატება კარიერაში, ფინანსებში, საქმიანობაში და ღვთისმფარველობა, რაც უპირველესია, ღვთისმფარველობა და გისურვებთ ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე, ჩემო კარგებო.